მშვიდობისა, ეს არის ახალი 9-28 ივლისის მთავარ თემებსა და მოვლენებს თავთა სანიკიძე გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ყურანზე დაფიცებული მხარდაჭერა, ქვემო ქართლში მართველი გუნდის მხრიდან ზეწოლის ახალ მეთოდებზე საუბრობენ. Они заставляют на Куран. Более да геугнебиан, რომ ხმა ნაცმოძრაობას მისცეს. იძულებით თანხმობის შემდეგ ყურანზე ხელის დადებით პირობას გართმევენ, რომელზეც უარს ვეღარ ამენით. ფაში საერთოდ ვეგეის. დიდი სპორტიდან დიდ პოლიტიკაში ანდრეი შევჩენკო ფეხბურთსტოვებს და პარტიაში წევრიანდება. მე ვიწყებ ჩემ პოლიტიკურ კარიერას. ნატალია კოროლევსკაიას პარტია მომავლის და ახალგაზრდა ლიდერთა პარტიაა, რაც უკრაინისთვის ძველსა და ახალშორის არჩევანს ნიშნავს. როგორია ჟურნალისტებზე შანტაჟის ქართული პრაქტიკა, ბათუმელების მიერ ამოცნობილი პოლიციელი და დღემდე გაუხსნელი საქმე. ეს არის დავით დემოზაშვილი, რომლის მითითებითაც განხორციელდა თედო ჯობენაძის მიმართ ძალადობა. გამოშვებას ვიწყებთ უბედური შემთხვევით, რომელიც ცოტა ხნის წინ ლანჩხუთში მოხდა. ლესის სარკინიგზო მონაკვეთზე სამგზავრო მატარებელი პოლიციის მანქანა შეეჯახა. ავტომობილის საჭესთან მჯდომი პოლიციელი ადგილზევე დაიღუპა, დანარჩენი ორი სამართალდამცველი კი გადარჩა. საბედნიეროდ ბათუმიდან თბილისისკენ მიმავალი მატარებლის მგზავრები არ დაშავებულან. დაუზუსტებელი ინფორმაციით სამართალდამცავების მანქანამ, რომელსაც სოფელ ჯულუყვეთში ოპერატიულ გამოძახებაზე ეჩქარებოდა, რელსზე მატარებლის მოძრაობის დროს გაიარა. ჩვენი კორესპონდენტი თეონა გიორგაძე მუშაობდა შემთხვევის ადგილზე, ის ახლა ჩვენ ლანჩხუთიდან ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. თეონა, უფრო ზუსტად რა მოხდა ლესაში და რა გახდა უბედური შემთხვევის მიზეზი? უბედური შემთხვევა ლესის სარკინიგზო მონაკვეთზე დაახლოებით დღის 6 საათზე მოხდა. ერთვაგონიანი სამგზავრო მატარებელი პოლიციის თანამშრომლის მანქანა შეეჯახა, რომლის შედეგად 46 წლის ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ველენჯაშვილი გარდაიცვალა. გარდაცვლილი წელზე მოდ გადაჭრილია. მისი ამოყვანა ხევიდან საპატრულო და სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებმა მოახდინეს. როგორც ჩვენ გავარკვიეთ, სარკინიგზო მონაკვეთი უკვე რამდენიმე წელია მოუწესრიგებელია და მასზე შუქნიშნის სიგნალი უკვე არ მოქმედებს. დაახლოებით 17 საათზე და 50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მე ამ სიგნალს მოყვა ხმა ორი რაღაცა. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და მარტო მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. მატარებელი გაჭრილი იყო. მე სამაშველო მოვიდა, გაჭრეს ეს მანქანა, გამოიყვანეს და რა ვიცი რა ცუდი შემთხვევა, ტრაგედია დამთავრდა. და სამშობლო პოლიციის თანამშრომლები მეცხრეხთან კომენტარისგან თავს იკავებენ და ისინი პრესამსახურთან გვამის ამართებენ. თუმცა ამ დრომდე კონკრეტული ინფორმაცია თუ ვინ იზიებს საქმეს და როდის მიეცება კონკრეტულად საქმე ძიებაში, ჩვენ არ აგვაქვს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ჩვენი ინფორმაცია, რომელიც გვაქვს და მოვლენთა განვითარების შესახებ უკვე მომდენო გამოშვებებიდან შეიტყობთ. გმადლობთ უბედური შემთხვევის შესახებ. ჩვენი კორესპონდენტი თეონა გიორგაძე საუბრობდა ლანჩხუთიდან. კიდევ ერთი სამწუხარო ინფორმაცია: ამჯერად გორიდან ადგილობრივ ჰოსპიტალში ავღანეთში დაჭრილი ჯარისკაცი გარდაიცვალა. გიორგი ფანცულაიას ცხედარი ამ დროისთვის სახლშია გადასვენებული. ის სენაკის რაიონის სოფელ ნოკალაქევიდან იყო. სამხედრო ჰელმანდის პროვინციაში მსახურობდა და 6 იანვარს დაიჭრა, რის შემდეგაც ჯერ გერმანიის კლინიკაში მკურნალობდა, შემდეგ კი სამხედრო გორის ჰოსპიტალში გადმოიყვანეს. ჯარისკაცს ორივე კიდური დაკარგული ჰქონდა. ექიმების განმარტებით სამხედროს მდგომარეობა ერთი კვირის წინ განსაკუთრებით დამძიმდა. ფანცულაია ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის ჯარისკაცი იყო. და დღის სხვა მთავარი თემები: ქართულს გაკოტრება ემუქრება. დაყადაღებისა და იძულებითი მმართველობის შემდეგ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. მიზეზი 50 მილიონი დოლარის სასესხო ვალდებულებებია, რომელიც ქართულში სახელმწიფოს მიერ დანიშნულმა ვლადიმერ უგულავამ დატოვა. ბანკს საკრედიტო თანხის გადახდის საშუალება არ აქვს. ვლადიმერ უგულავა დუმს, ქართულს პრეზიდენტი კი ორშაბათს სასამართლოში ჩივილს აპირებს. სახელმწიფომ ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია ერთხელ უკვე გამოიყენა. ბადრი პატარკაციშვილის სტანდარტ ბანკში 5 წლის წინანდელი პრეცედენტი ბანკის გაყიდვით დასრულდა. თამთა გაზაშვილი დეტალებით. ქართულში ორი დღის წინ დაბრუნებულმა ხელმძღვანელებმა აღმოაჩინეს, რომ 31 ივლისამდე ბანკს 50 მილიონ დოლარიანი საკრედიტო სესხი აქვს გასაცემი, რის შესაძლებლობაც მას ამ ეტაპზე არ აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ბანკი დროებითი მმართველის მიერ ნაკისრ ვალდებულებებს ვერ შეასრულებს და მისი გაკოტრების საკითხი დადგება. ამ შემთხვევაში შესაძლებელია ქართულში ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. ბატონმა უგულავამ და ზარკუამ აიღო 50 მილიონი დოლარის ვალდებულება, ასე ვთქვათ,
აბატიოს მაყურებელმა უხეშ გამოთმაზე აკი და ეს ვალდებულება ბანკ ქართულს ისე რომ წყარო არ იყო არც ერთი კაპიკი ამისთვის. აი ზუსტად იმას რაც თქვი, რომ ბანკი გაიხადა არალიკვიდური და არალიკვიდური ბანკი ავტომატურ რეჟიმში ექვემდებარება დროებითი ადმინისტრაციულ მართველობას ეროვნულ ბანკის მიერ დანიშნულს. 4 დეველოპერულ კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულების ბათილობას ბანკი ქართულ სასამართლოში მოითხოვს. ხელშეკრულების ბათილობა უნდა დავაყენოთ, მაგრამ ჩვენ შევეცდებით აღვზრდოთ სისხლის სამართლის საქმეებიც. თუკი ამას რამე შედეგი შეიძლება დღევანდელ საქართველოსში მოყვეს. ეროვნული ბანკი ქართულსთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს. შესაძლებელია ეროვნულმა ბანკმა ქართულს მიმართ იმ აპრობირებულ მეთოდს მიმართოს, რომელიც არაერთი ბანკის შემთხვევაში გამოუყენებია. ბანკს მისცეს შანსი თავად გამოასწოროს ფინანსური მდგომარეობა. თუმცა ეკონომისტი ლია ელიავა მიიჩნევს, რომ ბანკი ქართულს ლიკვიდაცია სტანდარტ ბანკის ხელოვნურად გაკოტრების მოდელის მიხედვით განვითარდება. ეს არის პრაქტიკულად ბანკის გაკოტრებისათვის შემზადების პროცესი. მხოლოდ ერთხელ იყო გამოყენებული ეროვნული ბანკის მიერ ეს პრაქტიკა, სწორედ სტანდარტ ბანკის შემთხვევაში. იქაც დაინიშნა დროებითი ადმინისტრაცია, ბანკი სწრაფად გაკოტრდა და შემდგომ გაიყიდა. ბანკის მართველებს ლიკვიდაციის ვარაუდის შესაძლებლობას ისიც საძლევს, რომ ვლადიმერ უგულავას მიერ დანიშნული ირაკლი ზარქვა, რომელიც ამ ხელშეკრულებების გაფორმებაში მონაწილეობდა, ახლა ეროვნული ბანკის მრჩევლად დაინიშნა. ქართულ ხელმძღვანელები ფიქრობენ, რომ ზარქვა ეროვნული ბანკის თანამშრომლის სტატუსით დაბრუნდება. მას ბანკის ლიკვიდაციის კარგი გამოცდილება აქვს. კვირიკობის დღესასწაულის ვანეთში ერთწლიანი პაუზის შემდეგ წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ეკლესიაში საზეიმო წირვა ისევ აღევლინა და ტრადიციული სვანური რიტუალი შესრულდა. სადღესასწაულო ღონისძიება სვანეთში მყოფი ბიძინა ივანიშვილით შეუერთდა. ქართული ოცნების ლიდერმა წმინდა ადგილები მოილოცა და ადგილობრივებს შეხვდა. სვანებს კვირიკობა მართველმა გუნდმა და ქრისტიან დემოკრატებმაც მიულოცეს. ლაგურკა ასე ეძახიან სვანეთში კვირიკობის დღესასწაულს, რომელსაც უკვე საუკუნეები აღნიშნავენ. წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ტაძარში ტრადიციულად სადღესასწაულო წირვა აღევლინება, ამის შემდეგ კი სვანები შესაწირს წირავენ. არ ქონდა ეს იმედი, რომ ქრისტეს მოწამეობა მიიღო, ამიტომ განეშორა ამრიკონიას და სელევკიაში სხვა მხარეში გადასახლდა, მაგრამ ვიღაცამ დააბეზღა, როგორც ქრისტიანი ადამიანი, ქალაქის მმართველთან ალექსანდრე ერქვა და დაიჭირეს, როგორც ქრისტეს მიმდევარი ადამიანი და თავის შვილთან ერთად სამი წლის კვირიკესთან წარადგინეს სამსჯავროზე. ჩიკნით არავინ არ შედიოდა ქალები. იქ სათავეში არავინ არ შედი. იქამდე მოდიოდნენ ქალები მარტო იქ რო არის. ო ხო, როგორ არა, იქამდე მიდიან ეს არ შეიძლებაოდა. ადგილობრივებმა დღევანდელი დღის აღსანიშნავად თქვა გუმკერძე გადაიტარეს, როგორც განგვიმარტეს ეს სვანური ტრადიცია, რომელსაც წმინდა გიორგის ხსენების დღესა და კვირიკობისას ასრულებენ. დღესასწაულის სვანებთან ერთად ქართული ოცნების ლიდერმაც აღნიშნა ბიძინა ივანიშვილმა წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ეკლესია მოილოცა და სადღესასწაულო წირვასაც დაესწრო. სამწეს საქართველოს მიულოცა მამ ამ დღეს და ვუსურვებდი რომ მეტი ჩვენთან ყოფილიყოს, წმინდა კვირიკე ფარავდეს, რომ საქართველოს გამთლიანება, გაერთიანება და ფილოსოფიული ცხოვრება შეგვიძლია. სვანეთში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად ამ ეკლესიის გამო და იმ სიწმინდეების გამო, რაც აქ არის შენახული. მათ შორის უძვირფასესი არის შალიანის ხატი. ეკლესიაში მისულ ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთა დახვდა. კოალიციის ლიდერი ახალგაზრდებს მიესალმა და დღესასწაული მიულოცა, თუმცა მათ პასუხი არ გაუციათ. ფილოსოფიად დღევანდელ დღეს. ფილოსოფიად დღევანდელ დღეს. მადლობა არის ქართველები არა ხართ კაცო, რა მოგიგებს? კვირიკობა სვანებს სხვა პოლიტიკოსებმაც მიულოცეს. დღის განმავლობაში სოფელ კალაში პარლამენტის თავმჯდომარე, სოფლის მეურნეობის მინისტრი, ნაციონალური მოძრაობისა და ქრისტიან დემოკრატების წევრები და ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატები იმყოფებოდნენ. საქართველოს ულოცავ კვირიკობას, დღეს დიდი დღესასწაულია. ძალიან სასიამოვნო არის ამდენი ქართველის ლოცვაში გაერთიანებული ხილვა. კვირიკობის დღესასწაული დასრულდა და დღესვე პოლიტიკოსებმაც სვანეთი დატოვეს. ფეხბურთის მოედნიდან პოლიტიკაში ცნობილი უკრაინელი ფეხბურთელი ანდრეი შევჩენკო ოპოზიციურ პარტიაში ერთიანდება. პოპულარული სპორტსმენი იულია ტიმოშენკოს ყოფილი თანაგუნდელის მოძრაობის წევრი გახდება. უკვე ცნობილია, რომ შევჩენკო პარტიის საარჩევნო სიაშიც იქნება. რა გეგმებით მიდის ფეხბურთელი პოლიტიკაში და როგორ აფასებს ამ გადაწყვეტილებას მისი ქართველი მეგობარი კახი კალაძე? დავით ახვრედიანი გიამბობთ. სპორტიდან პოლიტიკაში წასვლის და პარტია წინ უკრაინას რიგებში გაწევრიანების შესახებ განცხადება ანდრეი შევჩენკომ დღეს გააკეთა.
принял решение. Გადაწყვეტილება მიიღე გავხდე პარტია წინ უკრაინას წევრი. მე ვიწყებ ჩემ პოლიტიკურ კარიერას. ნატალია კოროლევსკაიას პარტია მომავლის და ახალგაზრდა ლიდერთა პარტიაა, რაც უკრაინისთვის ძველსა და ახალშორის არჩევანს ნიშნავს. მე მჯერა ამ პარტიის. Украинул медиаში ვრცელდებოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შევჩენკო შესაძლოა ასევე ცნობილი სპორტსმენის. ამჟამად პარტია უდარის ლიდერის ვიტალი კლიჩკოს პარტიაში გაწევრიანებულიყო, თუმცა შევჩენკო მას ინფორმაცია უარყო. Я очень уважаю Виталика. Виталис патриотизм როგორც სპორტსმენს და პიროვნებას. Ман украинისთვის ბევრი გააკეთა, თუმცა ვთვლი რომ ორი დიდი სპორტსმენის ერთ პარტიაში ყოფნა ეს ნამეტანი იქნება. Политика და спорти ერთი და იგივე არ არის. Андрей Шевченкос პოლიტიკაში წასვლის გადაწყვეტილებას მისი თანაგუნდელი და მეგობარი კახი კალაძეც გამოეხმაურა. მისი თქმით გამორიცხული არ არის, რომ მომავალში შევჩენკოს პარტიასთან თანამშრომლობაც მოუწიოს. დღეს როდესაც გავიგე ის განცხადება, რაც ანდრეიმ გააკეთა, შოკის მომგვრელი იყო ჩემთვის და ალბათ ყველა გულშემატკივრისთვის არავინ არ ელოდებოდა ამ განცხადებას. მინდა წარმატებები უსურვო ანდრეის და ვიმედოვნებ პოლიტიკაშიც ისეთი ვარსკვლავი იქნება, როგორც სპორტში და ფეხბურთში იყო. თუ ეს პარტია არის პროდასალური და ამ პარტიის მიმართულებები არის სწორედ იქეთ, სადაც ჩვენი მომავალში მე მართან თანამშრომლობას არ გამოურიცხავ. რაც შეეხება პარტიას წინ უკრაინა, ის ოპოზიციურ პარტიად ითვლება, ხოლო ანდრეი შევჩენკო პარტიის სპორტულ და სოციალურ პროგრამებს ჩაიბარებს. ხელისუფლება ქვემო ქართლის მუსლიმ მოსახლეობასთან წინასე არჩევნო ტაქტიკას ცვლის. მართველი პარტიის აქტივისტები კარდაკარდადიან და ადგილობრივებს არჩევანს ყურანზე დაფიცებით აძალებენ. სოფელ იარღანჩაის მოსახლეობა მეცხიართან საუბრისას იძულებით მეთოდებს ადასტურებს. აგიტაციაში ჩართულები არიან სასულიერო პირებიც. რასაშიში სიმპტომები დაინახა ხელისუფლებამ ელექტორატში, რომლის 100%-იანი მხარდაჭერა ყოველთვის გარანტირებული ჰქონდა. ბექა ბარამიძე ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ქვემო ქართლიდან. Тманисის რაიონის აზერბაიჯანულენოვან სოფელ ირღანჩაის მიმართ ხელისუფლების ინტერესი წინასაარჩევნოდ ყოველთვის იზრდება. მიზეზი პროვინციული დასახლების სიდიდეა. ბოლოდრომდე სოფლის 1800 ამომრჩევლის ხმა უკლებლივ ნაცმოძრაობის კალათაში იყრიდა თავს. საზოგადოებრივი განწყობის მკვეთრცვლილებასთან ერთად საჭირო გახდა მართვის ახალი მექანიზმიც. როდესაც პოლიტაგიტაცია აღარჩვის, მართველი გუნდი ნაცათხერს მიმართავს. სოფელში სადაც საარჩევნო დაპირებებსა და ყოფით რეალობას შორის რადიკალური შეუსამამობა, ნაციონალური მოძრაობა სასურველი ხმების მოპოვებას იძულებით ცდილობს. სახელმწიფო პარტიისადმი ერთგულებას, ირგანჩაის მოსახლეობას უკვე რელიგიური ფიცის ძალით თხოვენ. სამიზნეებზე პოლიტიკური ზემოქმედება საღამოობით ხდება, როდესაც ადგილობრივი საკრებულოს თანამშრომლები ყურანით ხელში ოჯახებს დაუპატიჟებლად სტუმრობენ. ასეთი ვარიანტია, აქ ყველა ერთმანეთს იცნობს და ხშირად უარს ვერც ამბობენ. ამით აგიტატორები სარგებლობენ და გაიძულებენ, რომ ნაციონალების მხარდამჭერად დაგაფიქსირონ. იძულებითი თანხმობის შემდეგ ყურანზე ხელის დადებით პირობას გართმევენ, რომელზე უარს ვეღარავინ იტყვის. Сверху давление у нас очень сильное, очень сильное. Зецола ძალიან დიდია. Თან სომხეთის საზღვართან ახლოს ცხოვრობთ. ხალხს იმითაც აშინებენ, რომ ჯარში მყოფ შვილებს მოუკლავენ, მიწებს წაართმევენ ან სოციალურ დახმარებას მოუხსნიან. გვეუბნებიან იმასაც, რომ ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც შესაძლოა მოვიდეს, ამ სოფლიდან ყველა აზერბაიჯანელს გადაასახლებს. ამისი ბევრს არ ჯერათ, მაგრამ თავის როლს ასეთი მუქარა მაინც ასრულებს. სოფლის თვითმმართველობა დღეს მეცხრე არქის ჯგუფისა და მისი რესპონდენტების თვალთვალით იყო დაკავებული. მონებულის მოადგილე კომანდარ ისმაილომა, რომელიც გლეხების თქმით დამატებით შემოსავალს ჰუმანიტარული დახმარების განაწილებისგან მიღებული ქრთამით იღებს, საუბარს თავი აარიდა. გაიქცა. ირღანჩაიში ყოფით პრობლემებზე წუწიც ვაპარაკე. იმის გამოსაყატავად, თუ როგორ ცხოვრობენ ხალხის უმრავლესობაში, ის გამომხოლოდ ჟესტიკულაციის ენას იყენებს. ოჯეს რაბოჩედეს, შოჯეროს. ახალგაზრდები ყველა ბაქოში მიდიან საცხოვრებლად, რადგან აქ არც გზა გვაქვს და არც სამუშაო. მხოლოდ პენსიონერები დარჩნენ. ხალხს სოფელში უჭირს, ამიტომ ვისაც სად შეუძლია იქ მიდის საშოვარზე. არაერთი დაპირების მიუხედავად, ირღანჩაის დღეს არც წყალი აქვს, არც ბუნებრივი აირი და არც გზა, რომლის გავლას რაიონულ ცენტრამდე, ცხენიანი ურმითაც სოფლელების უმრავლესობა მთელ დღეს უნდება. მეცხრე არხი ისევ უბრუნდება ახალი ამბების კორესპონდენტ ნოდარ ჩაჩუას დაშანტაჟების მცდელობას. ბუქარა და ზეწოლა ქართველ ჟურნალისტზე ძალადობის პირველი ფაქტი არ არის. მსგავსი შემთხვევა 2009 წელსაც მოხდა. მაშინ გაზეთ ბათუმელების საგამოძიებო ჯგუფის კოორდინატორი თედო ჯორბენაძე აჭარის უშიშროების სამსახურში დაიბარეს. სამართალდამცავები ჟურნალისტ მაკომპრომეტირებელი ფოტოების ოჯახის წევრებისთვის ჩვენებით დაემუქრნენ და თანამშრომლობა მოსთხოვეს. ბათუმელების რედაქცია შანტაჟის მცდელობაში მონაწილე ერთ-ერთ პირზე გადამოწმებულ ინფორმაციას ფლობდა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე დღემდე არ გაუხსნია. თედო ჯორბენაძის ისტორია მეცხრე არხის ბათუმის ოფისის კორესპონდენტმა ნათია როყვამ გაიხსენა. ეს არის დავით დემუზაშვილი, ის პირი, რომლის მითითებითაც
განხორციელი და თვითონ ჩაბენების მიმართ ძალადო. გაზეთმა ბათუმელებმა ის ადამიანი იპოვა, ვინც ჟურნალისტ თედო ჯორბენაძეს აშანტაჟებდა. დავით დევნოზაშვილი პოლიციელია. 1971 წელს დაბადებული დავით დევნოზაშვილი თბილისში ცხოვრობს. მისი ამოცნობა გაზეთ ბათუმელების მენეჯერმა მზია ამაღლობელმა შეძლო. მზია ამაღლობელი დაუკავშირდა საპატრულო პოლიციას და აცნობა, რომ დევნოზაშვილი არის სწორედ ის პირი, რომელიც აშანტაჟებდა ჟურნალისტ თედო ჯორბენაძეს. ოქმი არ შედგა. ამის შესახებაც გვაქვს იგივე შინაგან საკითხი და სამინისტროსაც მიმართეთ. ბო აი ყვა ინტერესით რატო არ შედგა. თედო ჯორბენაძეს 2009 წლის 25 ნოემბერს ბათუმში შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში სამი ადამიანი შანტაჟის გზით აიძულებდა სპეცსამსახურებთან ეთანამშრომლა. თედო ჯორბენაძესთან ერთად იმყოფებოდნენ გაზეთ ბათუმელების მთავარი რედაქტორი ეთერ თურაძე და გაზეთის მენეჯერი მზია ამაღლობელი. ურეკავდა ინტენსიურად და თხოვდა რომ ისულიყოთ და მას მოსთხოვეს თანამშრომლობა წინააღმდეგ შემთხვევაში დაპირდნენ რომ რაღაც სექსუალური ამსახველ სექსუალური ესე ამსახველ ვიდეო მასალებს ფოტო მასალებს გავრცელებდნენ ინტერნეტში. გაზეთი ბათუმელები სამი წელია ითხოვს სახელმწიფომ გამოიძიოს ბათუმში ჟურნალისტის ზეწოვისა და შანტაჟის ფაქტი. ჟურნალისტებისთვის ამდრომდე უცნობია რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება ან რა ეტაპზეა თედო ჯორბენაძის საქმე. ვითხოვდით იმ სამი ადამიანის დასჯას, რომელიც ჩვენ აღწერეთ, სახელებიც ვიცოდით, აღწერეთ გარემოება, სად მიიყვანეს, რომელ საათს მიიყვანეს. საქართველოს პრეზიდენტმა დავით დევნოზაშვილს, ადამიანს, რომელიც ჟურნალისტ აშანტაჟებდა თბილისში, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ბინა ერთ ლარად გადასცა. ეს არის ახალი ცხრაზე. ზაზა სოფრომაძე სამართალდამცავებმა ძველი საქმე გაუხსენეს. ნინო ბურჯანაძის თანაგუნდელი პროკურატურაში 8 წლის წინანდელ დოკუმენტაციაზე დაკითხეს. გამომძიებელი დასკვნებით დაინტერესდა, რომლებიც სოფრომაძემ სოციალური დაზღვევის ხელმძღვანელობის დროს გასცა. ბურჯანაძის პარტია 18 საათიან დაკითხვას პოლიტიკური მოტივით ხსნის. თავად სოფრომაძე კი პოლიტიკურ ანგარიშსწორებას გამორიცხავს, თუმცა იქვე დასცეს, რომ ძველ საქმეზე ადრეც არაერთხელ დაკითხეს. ზაზა სოფრომაძე გუშინ გვიან საღამოს პროკურატურიდან 18 საათიანი დაკითხვის შემდეგ გამოუშვეს, როგორც თავად ამბობს სამართალდამცავებმა, ის ძველ საქმიანობასთან დაკავშირებით დაკითხეს. თვითონ პროცესი ჩვენების მიცემის მიდაგეთ, რომ საკმაოდ კორექტულად წარიმართა, არანაირ სხვა ტიპის ზემოქმედებას ადგილი არ ქონია, თუმცა დამეთანხმებით ალბათ, რომ საკმაოდ არასასიამოვნოა, როდესაც დილის 4 საათზე 10-მდე პოლიციელი, სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული თუ პოლიციელის ფორმაში ჩაცმული, სახლში მოდის და ვერც გიხსნის თუ რისთვის და სად უნდა წავიდეთ რამდენიმე წუთით გასასაუბრებლად. ეს მხოლოდ მერე გაირკვა, როდესაც ჩვენ მივედით მთავარ პროკურატურაში. საფრომაძე 2006 წლამდე სოციალური დაზღვევის ფონდს ხელმძღვანელობდა. სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების გამო ის სამართალდამცავებმა დააკავეს, თუმცა 8 თვეში გაათავისუფლეს. საფრომაძის დაკავება მისმა თანაპარტიელებმა საგანგებო პრესკონფერენციაზე პოლიტიკურ ზეწოლად შეაფასეს. პარტიის გენერალური მდივანი ამბობს, რომ ხანგრძლივი დაკითხვა წინა საარჩევნო პერიოდს საეჭვო დაემთხვა. ის რა შეკითხვებსაც უსვამდნენ მას კავშირი მის პოლიტიკურ მოღვაწეობასთან არ ქონდა, თუმცა ჩვენ მაინც ვთვლით, რომ ეს იყო პოლიტიკური აქტი, ვინაიდან ზაზა არის ერთ-ერთი ლიდერი ჩვენი პარტიისა, ამიტომ ის საქმიანობა, დღევანდელი საქმიანობა დაკავშირებულია პოლიტიკურ პარტიასთან. კონკრეტულად რა აინტერესებდათ სამართალდამცავებს ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურაში არ საუბრობენ. დემოკრატიულ მოძრაობაში კი არ გამორიცხავენ, რომ თანდათან ხელისუფლებამ მათ ლიდერებს ეზეწოლა გააძლიეროს. დასაქმების მინისტრისა და ჟურნალისტების შეხვედრაზე მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი არ დაუშვეს. ოზურგეთის გამგეობაში მისულ ჩვენს კორესპონდენტს დაცვამ შენობაში შესვლის უფლება არ მისცა. მიზეზად კი არასამუშაო დღე და ასახელ არის გამოცავს ვერ გამოწერდა. შენობაში შესვლაზე უარი უთხრეს რადიო იმედსაც. მოგვიანებით მუნიციპალიტეტის წინ გამგეობის პრესსამსახურის თანამშრომელი გავიდა. პრესცენტრის წარმომადგენელმა ჩვენს ჟურნალისტს უთხრა, რომ პატა ტრაპაიძე მხოლოდ რეგიონული მედიის წარმომადგენლებს ხვდებოდა. არგუმენტი გაუგებარი აღმოჩნდა, რადგან ჩვენი ჯგუფი ოზურგეთში მეცხრე არხის რეგიონ ალურ ბიუროს წარმოადგენს. პრობლემა მაშინა მოიწურა, როდესაც კოლეგების გარეთ დატოვება მინისტრთან შეხვედრაზე მყოფმა გურიან ნიუსის წარმომადგენელმა გააპროტესტა. ამის შემდეგ გარეთ თავად პაატა ტრაპაიძე გავიდა და ჟურნალისტები შენობაში შეიყვანა.
მინისტრი შეხვედრას მართავს ხოლოდ ადგილობრივ მედიასთან. ტოპოდიშს დიხთით, ხოლოდ ადგილობრივ მედიას წარმოადგენს დაისწრებიან. და რას ნიშნავს ადგილობრივ მედიას წარმოადგენს? ეს არის მინისტრის მოთხოვნა, რომ ხოლოდ ადგილობრივ მედიას წარმოადგენს შეხვედრებიან რეგიონალური მედიას უკაცრავად. მე საჯარო მოხელევა და მაქვს საშუალება დავგეგმო ჯერ შევხვდე რეგიონულ პრესას, მათ შორის მე როგორც ვიცი კურია ნიუსი, ასევე ოპოზიციური პრესა არის. Да, ара. Ара, а мы же так говорим. А арц маэстро, да, арц курианусо оппозиционный арец. Кетели, карки. Ки баторо? Кетели. Кетели, ого, да как გამიხიბე და მერე მოგწევთ, კარგად. კარდაკარის კიდევ ერთ მონაწილეს საბანკო ანგარიშები დაუყადაღეს. არიელ თევზაძეს პროგრედიტ ბანკში გახსნელი ანგარიში დღეს გაყინული დახვდა. ბანკის ოზურგეთის ოფისში დაზარალებულს განუმარტეს, რომ ანგარიშზე დარიცხულ თანხას ყადაღა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით დაედო. თევზაძე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის მონაწილე იყო. პროგრედიტის ბანკის ბუღალტერმა ჯიმი პირადი მოწმობის საფუძველზე ამოიღო მონაცემები და მითხრა, რომ ეს ანგარიშები დაყადაღებული არის თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ. ამიტომ ვერ მივიღე ეკუთვნის დარბაზი. დღის განმავლობაში ველოდებით, რომ მივიღოთ კიდევ უფრო ოპერატიული ინფორმაცია. ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენთანაც იქნება ეს საერთოდ მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს, ალბათ ხელისუფლების მხრიდან აი ეს აქცია. უმცირესობათა უფლებების დამცველი ორგანიზაცია ჯანდაცვის სამინისტროს საკონსტიტუციო სასამართლოში უჩივის. ორგანიზაცია იდენტობა მინისტრის ბრძანების იმ ნაწილის გაუქმებას ითხოვს, რომლითაც არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე პირებს სისხლის დონორობა არ შეუძლიათ. ეს იქნება პირველი პრეცედენტი, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლო სექსუალურ უმცირესობათა უფლებებზე იმსჯელებს. ჩვენ ორგანიზაციის ბენეფიციარებისთვის გახდა პრობლემა სისხლის ჩაბარება, როგორც ეს ხდება საერთო წესით. ორგანიზაცია იდენტობის წარმომადგენელი იმ ადამიანებზე საუბრობს, ვისაც სისხლის დონორობაზე არატრადიციული ორიენტაციის გამო უთხრეს უარი. მედიკოსების უარი ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებულებას ეფუძნება, რომლის თანახმადაც დონორობის უკუჩვენებად შისის და ნარკომანიის გვერდით ჰომოსექსუალიზმით სახელდება. იდენტობამ ნორმის ანტიკონსტიტუციურად ცნობის მოთხოვნით საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე მიმართა. დისკრიმინაციას ახდენს და ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის მე-14, მე-16 და მე-20 მუხლებს, რომლებიც ადამიანის კანონის წინაშე თანასწორ უფლებიანობას, ადამიანის ცხოვრების თავისუფალ განვითარებას და ადამიანის პირადი საიდუმლოების ხელშეუხებლობას განამტკიცებენ. ქცევა წარმოადგენს, თქვა, შიცის რისკჯგუფს და არათავისთავად ადამიანის იდენტობა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ასევე მიიჩნევენ, რომ ბრძანების ფორმულირება ცალსახად ანტიკონსტიტუციურია. კარგი იქნება თუ ვთქვათ ამ შემთხვევაში ჯანდაცვის მინისტრი ვთქვათ აკრძალვას დაუკავშირებს არა ადამიანის იდენტობას კონკრეტული ჯგუფის მიმართ, არამედ კონკრეტულ სექსუალურ ქცევას და განსაზღვრული დროის გასვლას აღნიშნული სექსუალური ქცევიდან. მაგრამ ეს უნდა ეხებოდეს როგორც ჰომოსექსუალებს, ასევე ჰეტეროსექსუალებს. გამოცდილებიდან გამომდინარე, ჰომოსექსუალებს სისხლის დონორობისთვის რისკ ჯგუფად მიიჩნევს თბილისის ინფექციური საავადმყოფოს ექიმი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დაავადება, მათ შორის სისხლი, ჰეპატიტები, B, C, რომელიც გადადის ამ გზით და რისკ ჯგუფს ნამდვილად წარმოადგენენ. ნინო რუხაძე ფიქრობს, რომ გადამწყვეტი გადასხმამდე სისხლის შემოწმება იმის მიუხედავად, თუ ვის ეკუთვნის ის. ჩემი აზრით, ესეთი ხელოვნური შეზღუდვა არ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ეს მაინც რაღაცნაირად ლახავს მათ უფლებებს. მეცხრე არხი ჯანდაცვის სამინისტროს დაუკავშირდა, სადაც საკითხის გარკვევას უახლოეს მომავალში დაგვირდნენ. ჰომოსექსუალების პირველი საჩივარი საკონსტიტუციო სასამართლომ უახლოესი 8 თვის განმავლობაში უნდა განიხილოს. ცეჰეპატიტით დაავადებულთა საგანგაშო სტატისტიკა და გაძურებული მკურნალობა არის სამთავრობო სექტორი მთავრობას ინფიცირებულების სიის შედგენას თავაზობს და შეღავათიანი სამკურნალო პროგრამის შექმნას ითხოვს. საკუთარი მოთხოვნა ორგანიზაციამ ჰეპატიტთან ბრძოლის დღეს გაახმოვანა. 28 ივლისი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ცეჰეპატიტთან ბრძოლის დღედ არის გამოცხადებული.
ცეჰეპატიტი ინფიცირებულები და მედიკოსები სახელმწიფოსგან დაავადების ხარჯების ანაზღაურებას ითხოვენ. დაავადებულთა სტატისტიკა საგანგაშოა. საქართველოში ცეჰეპატიტი 200,000 ადამიანს აქვს. დიაგნოსტირება გველი თიმოვნების მართვა ეს ყველაფერი კომპლექსი ძლევა საკმაოდ დიდად. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის კომპლექსური მუშაობა საჭირო. ცეჰეპატიტთან ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გამართულ კონფერენციებზე თბილისში, გორში, ბათუმსა და ზუგდიდში დაავადების მკურნალობის სირთულეებზე ისაუბრეს. ცეჰეპატიტის სრული დიაგნოსტიკა 1500 ლარამდე ჯდება, მკურნალობა კი 20,000 ლარამდე ღირს. დაავადებულთა დიდ ნაწილს მკურნალობის სახსრები არ გააჩნია. მე არ წარმოვადგენ თქვა სოციალურ დაუცველფენას, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს საშუალება იმისი, რომ დიაგნოსტიკის ეს ფასი, რომელიც დაახლოებით ორი თვის ხელფასი არის საშუალო საჩვენი ქვეყნის მოქალაქის, საუბარი აღარ მაქვს მკურნალობაზე, რომელიც თითქმის ბინის ფასი არის, რომ ადამიანმა ჩაიტაროს ეს მკურნალობა. კოტერუხაძეს ცეჰეპატიტი 12 წლის წინ სხვა დაავადების გამო ჩატარებული გამოკვლევების შემდეგ დაუდგინეს, თუმცა ერთადერთი რასაც დაავადებასთან საბრძოლველად აკეთებს ჯანსაღი ცხოვრების წესია. ჩვენ შევადგინეთ მკურნალობის გეგმა, რომელიც მოიცავს 1000 პაციენტის პილოტური მკურნალობის პროგრამას და ჩვენ თხოვთ სახელმწიფოს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში აუცილებლად გაითვალისწინოს აი ამ 1000 პაციენტის მკურნალობა. დღის ბოლოს კონფერენციის მონაწილეებმა პარლამენტთან აქცია გამართეს და სახელმწიფოს მკურნალობის დაფინანსება მოთხოვეს. მედიკოსებმა და ინფიცირებულებმა საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ ცეჰეპატიტი დაავადების შემთხვევაში მკურნალობის კურსის ჩაუტარებლობა მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება. ჭიათურაში ახლად გახსნილი კლინიკით ვერ სარგებლობენ. მოსახლეობა მაღალ ფასებსა და დაბალ ხარისხიან მომსახურებას უჩივეს. საავადმყოფო, რომელიც პრეზიდენტმა 2011 წლის ბოლოს გახსნა, 25 საწოლიანია და ეს მაშინ, როდესაც რაიონის ძველი საავადმყოფოები 250 საწოლზე იყო გათვლილი. 10-ჯერ ნაკლები საწოლი და 5-ჯერ ნაკლები დასაქმებული, ასეთია ჭიათურაში სამედიცინო რეფორმის შედეგი. პრეზიდენტის მიერ საზეიმოდ გახსნილი საავადმყოფო ადგილობრივებისთვის ხელმიუწვდომელია. ჭიათურელები მაღალ ფასებსა და დაბალ ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას საუბრობენ. რა გამიშია 4-ჯერ? და ერთი პატარა ტაბლეტი მომწეს წნევის. და 85-რას გადაიხსნითო. და უჯა რაში გადაიხსნი 85-რას წნევში გაშინჯიშაში მომწარე. 85 ლარი ეიღეს თაბაშირის დადებაში და მეორე დამკერდა დადებაში თაბაშირით. სადაზღვევო კომპანიების ირაოსა და GPI-ის წარმომადგენელი კი აცხადებს, რომ ჭიათურის საავადმყოფოში ფასები მოსახლეობის შესაძლებლობის გათვალისწინებით დაწესდა. თქვა ექიმთან ვიზიტი, ექიმის დასაჯა რომ 20 ლარი ღირს, ეს სიმბოლური ხანდახან ეს 20 ლარი სასაცილოა ექიმისთვის, იმიტომ რომ არანაზღაურებს მნიშვნელოვანს მოსახლეობის ცხოვრების დონიდან გამომდინარე დაავადებებია შესაძლებელი შეტევაზე. სამედიცინო მომსახურების პრობლემა განსაკუთრებით მწვავე მათთვისაა, ვისაც სადაზღვევო პოლისი არ აქვს. ასეთი კი ჭიათურაში საკმაოდ ბევრია, რადგან სადაზღვევო პოლისით მხოლოდ დასაქმებულები და სოციალურად დაუცველები სარგებლობენ. ჩვენი ქალაქისათვის აი ამ ახალმა 25 საწოლიანმა სამომწყოფო ვერავით არის შვება და ვერავით არის განსაკუთრებული ახალი ვერ შემოიტანა ჯანდაცვის მხრივ პირიქით გაუარეს და სისტემა მემართულია ძირითადად რა შეიძლება მეტი თანხა ამოიღონ ამამყოფისაგან. ჯეო ჰოსპიტალში საშენებულმა ახალმა სამედიცინო ცენტრმა ჭიათურაში მოქმედი სამი საავადმყოფო ჩაანაცვლა. შედეგად 55,000 მაცხოვრებლიან სამრეწველო ქალაქს 250,000-ის ნაცვლად მხოლოდ 25 საწოლიანი სამედიცინო ცენტრი ემსახურება. ბორჯომში საკურორტო სეზონი ჩავარდა და მსვენებლების რაოდენობა წინა წელთან შედარებით მკვეთრად შემცირდა. საოჯახო სასტუმროების მფლობელები შემცირებულ სტატისტიკას მოუწყებელ ინფრასტრუქტურას უკავშირებენ. პრობლემას ქმნის ცენტრალურ პარკთან მისასვლელი გზაც. იქ სამშენებლო სამუშაოები ჯერ ისევ მიმდინარეობს. საკურორტო სეზონი ბორჯომში უამინდობის გამო ორი კვირით გვიან დაიწყო. საოჯახო სასტუმროების მფლობელების თქმით, წელს ბორჯომში დამსვენებლის სიმცირეა. საოჯახო სასტუმრო ვიქტორიას მფლობელი რეზო გელაშვილი დამსვენებლის სიმცირეს ცენტრალურ პარკთან მიმდებარე ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოებს უკავშირებს. ქალაქში ალბათ მობილური ყველას აღდა რეკამერო, იგი პარკის მშენებლობა არ არის საშუალება, ესე იგი, რომ ნორმალურ პირობებში დაიცვას ადამიანი. გაცილებით მეტი დამსვენებელი ვარდა შეშენს, ვიდრე წერს. წერს ძალიან შემცირებულად ამბავს მოკლედ.
6 წელია პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მიწიდან მინერალური წყალი ამოდის სასტუმრო შენდება. ახალ 85 ნომრიან სასტუმრო კომპლექს ბორჯომს სამშენებლო კომპანია შეფოსო დიზონ ლიმიტედი აშენებს. პარკთან ახლო შენდება სავაჭრო ცენტრიც, სახლების ფასადებს კი რეკონსტრუქცია უტარდება. ეს თუნდა დამთავრდეს ამ დროს, ზუსტად ყველა ქვედანაყოფი მუშაობს იმაზე, რომ დროულად სავაჭრო ცენტრიც იქნება და ესეთი ის იქნება. ან სავაჭრო ცენტრი იქნება? საქმე საცხოვრებელი. და როდის უნდა დასრულდეს ეს შენახვა? საერთოდ როგორც ამბობენ, მომავალი წელს უკვე ყველაფერი გასაკეთებს. დამსვენებლები უკმაყოფილებას ვერ მალავენ იმის გამო, რომ პარკის მიმდებარე ტერიტორია სამშენებლო მტვერშია გახვეული. სეზონთან დაკავშირებით ეხლა დაიწყეს მუშაობა, ეხლა დაიწყეს აღდგმირება. საშინელი სიბინძურია ქალაქში, რა პარკში ვერ შეხვალ ისეთი სიბინძურია, რა ვიცი. ჩამოვედი ისე ბაქანზე და ისე ჩამოვხდილო, რომ ლამის ფეხი მოვიტეხე. რა ვიცი, შენდება, შენდება ბურჯომი და აშენებული მე ახარაფერი არ ნახე დაწყებული კინიკიდან და დამთავრებული იქაური სიბინძური და სიჩუჩკი. სკამის კი არ იყო ელემენტარული, რომ დამჯავრებავი და დამელოდა. სამშენებლო მტვრის ატანა ბორჯომში დამსვენებლებს ამ სეზონის დასრულებამდე მოუწევთ. პარკის გარშემო მშენებლობები და რეკონსტრუქცია წლის ბოლოსთვის უნდა დასრულდეს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ბაშარ ასადი პოზიციებს ართმობს სირიის სამთავრობო ძალები ალეპოს უტევენ. ქალაქი დილიდან იბომბება, არის მსხვერპლი. ინტენსიური ბრძოლის ფონზე ოფიციალური მოსკოვი დასავლეთს ამბოხებულების მხარდაჭერის შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ალეპოს ქუჩებში სროლა არ წყდება. სამთავრობო ძალები დღეს დილით ფართომასშტაბიან კონტრიერიშზე გადავიდნენ. საბრძოლო მოქმედებებში ჩართულია მძიმე არტილერია და ავიაცია. შეიარაღებული დაპირისპირება დასახლებულ პუნქტებშიც მიმდინარეობს. ოპოზიციის აქტივისტების თქმით, სირიელი სამხედროები ქალაქში საკვებისა და საწვავის შეტანას ხელს უშლიან. მოსახლეობა იძულებულია ქალაქი დატოვოს. მშვიდობიანი მოქალაქეები, ვინც გასვლას ვერ ახერხებს, სარდაფებში აფარებენ თავს. ქალაქის რამდენიმე უბანს კლავ მეამბოხეები აკონტროლებენ. საპროტესტო აქციებში მონაწილეობისთვის სამხედროებმა სამჯერ დამეჭირეს. ბოლოს კი ჩემს დასაჭერად იმის გამო მოვიდნენ, რომ არ დავიჩოქე და არ თქვი ბაშარს გაუმარჯოსო. ვერ მიპოვეს და ამიტომ მაღაზია დამიწვეს. فاجل امن ჩვენი თავი არ უნდა დავიცვათ. ყველა სირიელი გოგო ჩემი და არის და მე მათ დავიცავ. მე და ჩემს თანამებრძოლებს მხოლოდ ღმერთის გვეშინია. ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ჩვენს ღირსებას. ბაშარი კი აუცილებლად დამარცხდება. ჩვენ მას ყველგან მივაგნებთ. სირიაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დღეს მორიგი განცხადება გააკეთა. სერგეი ლავროვმა სისხლის ზღვაში დასავლეთი და არაბული სახელმწიფოები დაადანაშაულა. თვეებია უკვე ვამბობთ, რომ აუცილებელია ზეწოლა. სამწუხაროდ ამის საპირისპირო ჩვენი დასავლელი პარტნიორები და სირიის მეზობელი რამდენიმე სახელმწიფო ეხმარებიან, აქეზებენ და წარმართავენ შეერაღებულ დაპირისპირებას რეჟიმის წინააღმდეგ. ამის შედეგი კი უარესი სისხლის ღვრა იქნება. ოფიციალური მონაცემებით სირიაში 16-თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას 19000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ოპოზიციის მტკიცებით მსხვერპლის რაოდენობა გაცილებით მეტია. შეტაკებების ფონზე სირიაში სამთავრობო ძალებმა მეამბოხეების მიერ დატყვევებული იტალიელი მუშები გაათავისუფლეს. ამ ინფორმაციას სახელმწიფო ტელევიზია ავრცელებს. დაკავებული იტალიელები ენერგოტექნოლოგიების ჯგუფის კონტრაქტორები იყვნენ. ისინი ხელყუმბარებითა და კალაშნიკოვის ავტომატებით შეარაღებულმა ახალგაზრდებმა აეროპორტის გზაზე გაიტაცეს. სამთავრობო ძალებმა გაგვათავისუფლეს. სხვა შემთხვევაში ვინ იცის როდის გამოგვიშვებდნენ. ოთახში სადაც ჩვენ ვიყავით, ბევრი შეერაღებული ხალხი და იარაღიც იყო. რაც აქ ვარ, ასადის ჯარისკაცების მოქალაქეებზე ძალადობა არ მინახავს. 8 days because 8 დღის წინ ჩვენ აეროპორტისაკენ მიმავალ გზაზე გაგვიტაცეს ნიღბიანებმა. მანქანებიდან გადმოგვიყვანეს და წაგვიყვანეს უცნობ ადგილას. Realistic. ტაჯიკეთში ვითარება ისევ მწვავეა. მთიანი ბადაშხანის ავტონომიურ ოლქში ბანდფორმირების წევრებმა პროკურატურის 5 თანამშრომელი მძევლად აიყვანეს. უკვე მე-6 დღეა რეგიონში ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს, არის მსხვერპლი. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლიბ აინბეკოვის შეპყრობას ცდილობენ. ის უშიშროების სამართლოს უფროსის მკვლელობაში აიჭმიდანილი.
Amerika da Israeli tavdatsvis sferoshi tanamshoblobas aghrmaveb shesabamis kanos Barack Obama mkheli ukve moatsara dokumenti Israelis antisaraketo programis dasafinansebulad damatebit 70 millioni dollaris gamoqopas itvalisinebs. Kanoni shertebuli shtatabis prezidents aseve uplebas azlebs rom sagangebo situatsiis dros Israels 400 millioni dollaris ghirebulebis sabrzolo masala gadases. Israelis tavdatsvis uzrunelqopa Obama misi administratsiis prioritetat daasakhela. Ekspertebi Israeltan samkhadro tanamshoblobis akhal etapze gadaslas Obama პოლიტიკურ გადაწყვეტილებას დაფასებენ, რომელიც მან მით რომის ისრაელში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე მიიღო. შეზღუდვა სანქტ-პეტერბურგში ქალაქის ცენტრში შესაძლოა მიტინგები აკრძალონ. შესაბამისი კანონპროექტი ქალაქის ადმინისტრაცია მოამზადა. დოკუმენტში მითითებულია ეგრეთ წოდებული შავი სია ქალაქის იმ ცენტრალური ქუჩებისა და მოედნების, სადაც მასობრივი თავშეყრა იკრძალება. ეს აკრძალვა მხოლოდ ხელისუფლების მიერ დაგეგმილ სხვადასხვა სადღესასწაულო ღონისძიებაზე არ გავრცელდება. ქალაქის მოსახლეობის ნაწილი მთავრობის ინიციატივას მათი უფლებების შეზღუდვა დაფასებს. ავსტრალიაში გერმანელი ტურისტი გარეულმა ძაღლებმა დაკბინეს. ეროვნული პარკების დეპარტამენტის ცნობით დაზარალებულს გზაერია, შემთხვევაც სწორედ ამ დროს მოხდა. თავში დაკბენილი ტურისტი საავადმყოფოში ვერტმფრენით გადაიყვანეს. კუნძულზე ძაღლების თავდასხმა ხშირია შარშან. ერთ-ერთ ასეთ თავდასხმას 10 წლის ბავშვი მსხვერპლა. Madonna-ს ფრანგებისთვის სიმღერა პოპ ვარსკვლავმა პარიზში მასშტაბური კონცერტი მოაწყო, თუმცა სიმღერებთან ერთად ვარსკვლავი პოლიტიკური განცხადებებითაც გამოვიდა. მიზეზი Madonna-ს სახეზე გამოსახული სვასტიკა გახდა, რამაც მემარჯვენე პარტიის ლიდერი გააღიზიანა. საფრანგეთის ეროვნული ფრონტი ვარსკვლავს სასამართლოში ჩივილითაც კი დაემუქრა. კონცერტი, რომელსაც 80,000-მდე მაყურებელი დაესწრო, მსოფლიო ტურნეს ფარგლებში ჩატარდა. მე საფრანგეთთან განსაკუთრებული სიახლოვე მაკავშირებს. ეს შეიძლება ნაპოლეონის მსგავსად გაგრძელდეს, რადგან მე რევოლუციურად ვაზროვნებ. ჩვენ მსოფლიოს ურთულეს დროში ვცხოვრობთ, ხალხს არ აქვს საჭმელი, მათ ეშინიათ. და რა ხდება მაშინ, როცა ხალხს ეშინია? ისინი ამბობენ, შენ ხარ დამნაშავე, შენ ხარ მიზეზი. ამ დროს ხალხი არატოლერანტული ხდება. ავსტრიაში ქალის უძველესი თეთრეული აღმოაჩინეს 65-ე საუკუნით თარიღდება. აღმოჩენა წლების განმავლობაში დამკვიდრებულ აზრსვლის ამ დრომდე არსებობდა მოსაზრება, რომ ქალებმა ბიუსჰალტერების გამოყენება 19-ე საუკუნიდან დაიწყეს. ავსტრიაში შუა საუკუნეების ამსასახლეში რესტავრირების დროს ქალის უძველესი თეთრეული აღმოაჩინეს. როგორც ირკვევა, ქალები ბიუსჰალტერებსა და საცრებს 19-ე საუკუნეზე ბევრად ადრე იყენებდნენ. მე-15 საუკუნეში შექმნილი ეს ბიუსთალტერი ძალიან გავს თანამედროვე ბიუსთალტერს. განსხვავებულია მხოლოდ ქსოვილი და სტილი. ქალის ეს თეთრეული უძველესია, ამაზე ადრეული აღმოჩენა არ არსებობს. ისტორიული წყაროების მიხედვით ამ დრომდე ყველაზე ძველი აღმოჩენა 1800 წლით თარიღდება. ეს აღმოჩენა შუა საუკუნეების ცხოვრების შესახებ მნიშვნელოვან ინფორმაციას გვაძლევს. როგორც წესი, ძველ დროს ყოველდღიურ ტანსაცმელს არ ინახავდნენ. ქალის თეთრეულის გარდა არქეოლოგებმა სასახლეში უძველესი მუსიკალური ინსტრუმენტები, ჭურჭელი და ბანქოც კი აღმოაჩინეს. ახალი ცხრაზე ამი დასრულებულია. მე გემშვიდობობით მე 9:00 საინფორმაციო სამსახური კი მუშაობას ხვალდილის 12 საათიდან განახლებს.